დაუბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, მოკლედ და დაუბრუნდით ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. ცელულოიდის ენები, ეს არის სკოლა, რომელსაც სოფლიოში ანალოგი არ აქვს. სკოლაში, სადაც უცხო ენებს მხატვრული ფილმების მიხედვით ასწავლიან, ენის შესწავლა ერთ წელიწადშია შესაძლებელი. მოკლედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიწვიეთ ამ სკოლის დამაარსებელი, ქალბატონი ლელა ბერიძე, დილის მშვიდობის მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. Და ერთი სული გქონდა, როდის მოხვიდოდით ჩვენთან სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან დავინტერესდით. დიდი მადლობა ლაპარაკობთ ჩვენ და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენი მაყურებლებიც ესე დაინტერესდებიან. კი, პირველ რიგში სანამ დაგისაუბრეთ კითხვას თუ რა პრინციპით ხდება ენის შესწავლა, ცელულოიდის კურსი ქვია, ხო? ანუ ეს არის ნივთიერება, რომელიც კინოფირების დასამზადებლად, ხო, იყენებენ და მარტივად აალებადია და რა კავშირი აქვს ამ სახელწოდებას თქვენ სკოლასთან? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ცელულოიდის ენები, როგორც თქვენ თქვით, ჩვენ კინოფილმებით რადგან ვასწავლით ენას და კინოფირი მზადდება ცელულოიდისგან. ეს იყო ჩემი იდეა, რომ ეს ორი სიტყვა შემეერთებინა, ანუ კინო და ენები და მივიღეთ ცელულოიდის ენები. შეიძლება რომ ვანახოთ. პრინციპში ვისაც კინოსთან აქვს კავშირი, იმან აუცილებლად იცის, რომ ცელულოიდი ერთმნიშვნელოვნად კინოფირს ნიშნავს პირველად. და ამიტომ მე მათ ვესაუბრებოდი ამ სათაურით, ასე ვთქვათ. ეს სათაური გარკვეულ დაბნელებას იწვევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს და ცელულიტის ენები. ამიტომ ჩვენ გვიწერია, რომ ეს პლასტიკური ოპერაცია არ გეგონოთ. და სხვათაშორის კი არ ვხუმრობთ, სერიოზულად გულისხმობთ ამას, თუმცა ეს ბევრს აცინებს. ეხლა მე გეტყვით, რაშია საქმე და როგორ მოხდა ეს ყველაფერი, რადგანაც მეკითხებით. ძალიან მოინტერესებს. დიახ, ეს გახლავთ მეთოდი, რომელიც გულისხმობს კინოფილმებით ენების სწავლას. თითქოს ერთი შეხედვით არაფერი არ არის ახალი, იმიტომ რომ კინოფილმები მედიის გარკვეული ფორმები ჩართულია ხოლმე ენის სწავლაში, მაგრამ ჩვენ ნულიდან ვიწყებთ კინოფილმებით და მივდივართ მთლიანად კინოფილმებით. გესმით? ანუ ეს არ არის დამხმარე საშუალება. ის რომ თქვა თავიდან რაღაც საფუძველი აქვს და მე ვიწყებ. ანუ სრულიად ნულიდან, აი თქვენ იცით არაფერი, მობრძანდით ჩვენთან, გნებავთ იტალიური შესწავლა, ფრანგული შესწავლა, გერმანული შესწავლა, ინგლისური, რუსული. ერთი გაკვეთილი, ერთი ფილმია, ხო, დაახლოებით ეგრეა. იცით როგორ არის? ჩვენ წელი ერთ წლიანი გვაქვს კურსი და წლის მანძილზე ორ ფილმს ვასწავლით მხოლოდ. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ რეალურად ვასწავლოთ ეს ფილმები. ალბათ თქვენც ქონიათ ეს გამოცდილება რომ კინოთი რუსული ან რაღაცა ხდება გაუაზრებლად. გაუაზრებლად ეს თემას ძალიან დიდი პროცენტით ქვეცნობიერის დონეზე შევდივართ ჩვენ ადამიანში, ასე ვთქვათ, ენის თვალსაზრისით, ლინგვისტური თვალსაზრისით, მაგრამ ეს არ არის უკონტროლო პროცესი რომ ჩვენ ვრთავთ ფილმს და ჩვენ მივდივართ. ეს არის მთელი სისტემა, ამიტომ ქვია ამას მეთოდი, რომელიც გახლავთ დაპატენტებული და რომლის ავტორიც მე გახლავართ. რომლის საშუალებითაც ჩვენ სწორედ აი ამ ნულოვანი საფეხურიდან უმაღლეს საფეხურამდე ავდივართ ერთი წლის მანძილზე. ძალიან ხშირია შეკითხვა რომ იცით რა მე აი B2 ჩავაბარე C7 ვიცი და ასე შემდეგ და როგორ დავჯდე იმათთან ერთად ვინც იცის ნული. როდესაც ადამიანმა B2 უკვე ჩააბარა და კიდევ სჭირდება მას სწავლა ენის, ნიშნავს რომ ის არის ჩვენთვის ნულოვანი საფეხური, იმიტომ რომ ენაში სამწუხაროდ არ არსებობს რაღაცა დონეზე ენის ცოდნა, არსებობს ან არ ცოდნა, ან ცოდნა. ზოგადად ეს ბევრ რამეში არსებობს ესე, მაგრამ ენაში ერთმნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ხა მე ცოტა ვიცი ქართული. არ გამომივარო ან რამე წავიკითხო, ან თქვენ გავიგო რას მეუბნებით, ან ჩემი გაგაგებინოთ არა. ამიტომ ან არ ვიცი ენა, ან ვიცი. ამ ის თეორიული ცოდნა, რომელსაც ის საფეხურები იძლევა, ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ის ყველაფერი არის მაინც თეორიული ცოდნა და იმის პრაქტიკაში გადატანა, გააქტიურება უკვე სხვა საკითხია, გესმით? და ეს არის საბოლოო ჯამში ენის ცოდნა, არა? 1000 მეთოდი არსებობს ზოგადად, რაღაცა სიმღერების მოსმენა, აუდიო. კი ბატონო, კი ბატონო. კურსი სწავლა. ეს არის ანუ რეალურად ვიზუალი და აუდიო ერთმანეთს ედება, ხო? არა მხოლოდ, აი ხა მე გეტყვით ჩვენ რას ვაკეთებთ? ხო, მე ძალიან დავინტერესდით თან იმით რომ ორი ფილმი ახსენეთ. ხო, პირველი 6 თვე, ესეც პირველი 6 თვე ჩვენ მუშაობთ ერთი ფილმით, ოღონდ მთლიანად ვწავლობთ ამ ფილმს. მეორე 6 თვე ვუშავთ მეორე ფილმით. რას ვაკეთებთ პირველი 6 თვის მანძილზე? უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ არ ვწერთ პირველი 6 თვის მანძილზე, იმიტომ რომ ეს არის ყველა ნორმალური არსების მიდგომა ენისადმი დასაწყისში. როგორ იქცევა პატარა ბავშვი?
ისმენს და აი ესე იგი ბავშვი არ გამოდის კალბით ხელში, ხო სწორია? არ იბადება, იმიტომ რომ დაწეროს. ის ისმენს ჯერ, მერე იმეორებს, მერე გადადის მეორე ეტაპზე, რომ აი იმ მოსმენიდან დაგროვილი ცოდნით თავისას ცდილობს რომ თქواس, არა? გააფორმოს ვერბალურად ის, რაც მას სურს. და ზუსტად აი ამ პროცესში ვართ პირველი 6 თვე ჩართული ჩვენ. მას ჩვენ გვაქვს ჩვენი სახელმძღვანელო აი ამ პირველ ფილმზე, ყველა ენას გულისხმობ ამ შემთხვევაში, როდესაც ვამბობ პირველ ფილმს, სადაც მთელი ფილმი არა სცენარი, არამედ დიალოგები არის ჩაწერილი, დაყოფილია რამდენიმე თავად, მომზადებულია ლექსიკურად, გრამატიკულად ეს ყველაფერი და ჩვენ აი ამ მასალით ვმუშაობთ და გვაქვს სამი ტიპის გაკვეთილი. ეხლა რა არის ეს სამი ტიპის გაკვეთილი? ეს არის როლების განაწილება. აჰა. პერსონაჟების ან ფილმის. პერსონდია, შემდეგ ეს გახლავთ სუფლიორობა. და ჩვენ შემდეგ გვაქვს ვარიაციები. აი უკვე ეს სამი ტიპის გაკვეთილი თქვენ გეუბნებათ, რომ ჩვენ სრულად სხვანაირად ვმუშაობთ თითოეულ თავზე. და სადამდე ავდივართ იცით, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს ცალკეული სიტყვების მნიშვნელობები. არა იმიტომ, რომ ისინი არ დაგვჭირდება, ჩვენ გვაინტერესებს სიტყვათ შეთანხმებები. ჩვენ გვაინტერესებს კონტექსტში როგორი ხმარება? სიტყვათ შეთანხმებები, იდიომატური გამოთქმები, ფრაზეოლოგიზმები, რაღაც მზაფრაზები იმისათვის, რომ ჩვენ ცალკეულ სიტყვაზე დრო არ დავკარგოთ და მოვახერხოთ უკვე თვითონ იმ ენაში, არა ცალკეული სიტყვების თარგმნით აზროვნება, არამედ უკვე მზა გამზადებული სიტყვათ შეთანხმებებით აზროვნება და მათი გადაწყობით, ლეგოსავით თამაშით ახალი აზრის წარმოქმნა. ეს გარკვეულწილად ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ რამდენიმე კურდღელი ერთდროულად დავიჭიროთ, სწრაფად განვითარდეთ და ეს იცით როგორ არის? ენა არის მეხსიერება, ბევრი რამე არის მეხსიერება, მაგრამ ამ მეხსიერებას თუ თქვენ მიაღწევთ, თუ დამახსოვრებას მიაღწევთ გაზეპირების საშუალებით, ის ძალიან მალე დაგავიწყდება. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რაც შეიძლება ღრმად ჩავიდეთ და რაც შეიძლება შემოქმედებითად მრავალფეროვნად დავამახსოვროთ ადამიანებს ის, რასაც ჩვენ ვასწავლით. პლუს ამას, ანუ კომპლექსურად დავამახსოვროთ, აქ არის ჩართული არამხოლოდ აკუსტიკური მეხსიერება, არამხოლოდ ვიზუალური მეხსიერება, ემოციური მეხსიერება, ხო, ამ ბევრი ტიპის მეხსიერება, რომლებიც ყველაფერი რაც არსებობს. არსებითია, მე ვიტყოდი. და ძალიან საფუძვლიანად ვასწავლით გრამატიკას. იმიტომ ამას რატო ვამბობ ხაზგასმით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ გვირაკავენ და გვეუბნებიან: "ა, თქვენ სალაპარაკო ენას ასწავლით?" და იგულისხმება, რომ ანუ არაკორექტული ფორმებით, მცდარი რაღაც, ну, ბოდვის დონეზე გასული რაღაცები. სამწუხაროდ მე უნდა ვთქვა, რომ ენა არასალაპარაკო არ არსებობს, იმიტომ რომ ჩუმად ყოფნის ენა ხა, ну, აი ვისხდეთ ხა ჩვენ და ენა იქნება ისიც. არსებობს არავერბალური კომუნიკაცია, მაგრამ ეს სხვა თემაა, ხო, ეს პანტომიმების თეატრია. ჩვენ ვასწავლით კომუნიკაციას, ანუ სალაპარაკო ენას ვასწავლით, არა? მაგრამ პლუს ვასწავლით სწორი ფორმებით მეტყველებას, კორექტული ფორმებით აზროვნებას, ბას და გაფორმება საკუთარი სურვილებისა და აზრებისა. როგორ ვახერხებთ ახლა ამას? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ მოხვედით და კითხვაც არის, არაფერი ამ ენაში არიცით რა. მას ჩვენ გრამატიკას განვიხილავთ როგორც ორი ძალიან დიდი სისტემის ერთიანობას. ეს გახლავთ მექანიკური ცოდნა გრამატიკის რაღაც ნაწილის და ლოგიკური ცოდნა. რა არის ახლა ეს მექანიკური ცოდნა, რაში გვჭირდება ჩვენ? მაშ ენაში, ყველა ენაში ძალიან დიდი განყოფილება ენის გახლავთ არაწესიერი ფორმები, ხო? ნაკლოვანი ფორმები, დეფექტური ფორმები და ასე შემდეგ ფორმები, რომლებიც დიდი თავის ტკივილია რა და იწება ამათი გაზეპირება და განსაკუთრებით რთულია და ყოველთვის ესეც ცოტა მოსაბეზრებელი პროცესი. ძალიან მოსაბეზრებელი პროცესი. მე რეიცით რა არის ეს არაწესიერი ფორმები, ყოველთვის არის ყველაზე ხმარებადი ფორმები, მაგრამ ამავე დროს არის რქები, ჩლიქები, რაღაც საოცარი სიტყვები, რომლებიც თქვენ შეიძლება იმ ენაში ისე იცხოვროთ 400 წელი, რა არის დროს არ მოგინდეს წარმო თქვა. რქები, ჩლიქები, ნუ რა ვიცი, არ არის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი. რაღაცა ისე წაეწყო ჩვენი დიალოგი, რომ დაგვეწევართ. მას კინწურაშვილი თმებს ციცინა. ისედაც არ მოკლია კინწურაშვილის თმებს ციცინა გაკეთილი. ძალიან მომწონს, რომ ესეთი გაკვეთილი გვაქვს. კი, ჩვენ უნდა გითხრათ, რომ აი როგორც თქვენ ერთობით. თქვენ როგორც ახლა ერთობით, ისე ერთობიან ჩვენთან გაკვეთილზე და მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი გაკვეთილი 3 საათიანია, იგი გადის აი ესე.
და გავიდა გაკვეთილი. აა 3 საათი გრძელდება. დიახ და ჩვენ საშინაო დავალება არ გვაქვს. Ну ეს ხო ძალიან მაგარი რაღაცაა. დამეთანხმებით. ჩემნაირი მოსწავლეებისთვის მისწრება. ხო. საშინაო დავალება ტრადიციული ფორმით ჩვენ არ გვაქვს. ეს არის მხოლოდ ძალიან პატარა ტექსტი, რომელიც ყოველდღურად 15 წუთი ხმამაღლა უნდა წაიკითხოთ. Ну хва 15 წუთი მე მგონი ყველას ენისწავლა უნდა ვისაც აქვს 16 წუთი და 16 წუთი წაიკითხოს ჩვენ არ ვართ წინააღმდეგი მაგრამ ჩვენ ვამბობთ მინიმალური ზღვარი ქვედა ზღვარი გახლავთ 15 წუთი და ეს არის ძალიან ეფექტური ხალხო გრამატიკას დაუბრუნდები და მექანიკურ ცოდნაზე როდესაც საუბრობდით ჩვენ რომ აი ეს არაწესიერი ფორმები და ასე შემდეგ ჩვენ მათ ვებრძვით ჩვენებურად ყოველი გაკვეთილი იწება აი ამ მექანიკური ცოდნის აშენებით, სწორი დოზით მიწოდებით, იმ ცოდნის აი ამ მექანიკაში გადატანის თვის პირველი 10 წუთი გვაქვს ყოველთვის გამოყოფილი. ჩვენ ვახდენთ სწორ სელექციას აი მექანიკური ცოდნის თვის, რა გვინდა, რა თემატიკა გვჭირდება, რა ლექსიკური მარაგი გვინდა რომ ავაშენოთ იმ კონკრეტულ მომენტში. და ამას მშრალად ასე ვთქვათ მოთელვას უწოდებთ და მე გადმოგვაქვს უკვე ცოცხალ მეტყველებაში აი ის გამყარებული გესმით გამყარებული მასალა ანუ ჩვენი ბავშვები ბავშვები ძალიან პირობითად იმიტომ რომ ჩვენთან ბავშვი უბრალოდ არ აკვავს ჩვენ არ ვიღებთ პატარებს იმიტომ რომ ხო ასაკი გვაინტერესებს ძალიან დიახ მაგას ვიტყვი შემდეგში ესე იგი იმდენად მექანიკაში გადადის ეს ცოდნა რომ ღამე რო გავაღვიძოთ ეს ბავშვები ამ ფორმებს ჩამოგიიი რა კრაკები ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან არაწესიერებსაც და მნიშვნელოვანია ეს იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რომ მე ვამბობ მე მაქვს მე ვარ ეს სულ ყველაფერი არაწესიერია და ამითი უნდა დავიწყო ხო ენ რამის თქმა თუ მინდა ენაში არა მაშ ეს მექანიკური ცოდნა ასეთები არის უამრავი ზმნა უამრავი არსებით სახელი ზეცართავი სახელების შედარებითი ხარისხები და აღმატებითი ხარისხები და ასე შემდეგ ბევრი ძალიან ბევრი რაღაცა ანუ ეს ცოდნა ცალკე შენდება და გადმოვიტანთ იმაში რა შეიძლება ლოგიკურ ცოდნას ნუ გრამატიკა ზოგადად არის ლოგიკა ხო, ანუ ძალიან ახლოს არის ლოგიკასთან და ლინგვისტური ფილოსოფოსი, ლინგვისტური ფილოსოფოსი ვიტგენშტაინი გრამატიკას საზოგადო თავის ნაწერებში მოგვიანებით ხანაში უკვე ლოგიკის სინონიმად ხმარობდა საერთოდ. ანუ თამამად შეიძლება ჩვენ, როდესაც ლოგიკას ვახსენებთ, გრამატიკით ჩავანაცვლოთ ეს ცნება. და მართლაც ესეა, იმიტომ რომ თუ ჩვენ აი იმ გრამატიკულ ლოგიკაში ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას დავიჭირეთ, მნიშვნელოვანი რამ, შეგვიძლია იმითი ძალიან დიდი ცოდნა ავაგოთ, რა. მარტივ მაგალითებს მოგიტანთ. აი მაგალითად, როდესაც ჩვენ ვხსნით არტიკლს, რომელიც ქართველი ადამიანისთვის უარტიკლო ენის წარმომადგენელი ადამიანისთვის, ნუ სრულიად გაუგებარია, რატომ აი ეს პატარა რაღაც ნაწილაკი უნდა იყოს აუცილებლად წინ და ხან არის განუსაზღვრელი და ხან არის განსაზღვრული, გესმით? ნუ ეს სრული გაუგებრობა შეიძლება გამოიწვიოს ამან. არა და ამ არტიკლის ამპუტაცია ენაში იწვევს იმას, რომ არასწორად მეტყველებთ თქვენი მენაში. ახლა მე იტალიური ენიდან მოვდივარ, ასე ვთქვათ, ეს ჩემი ცენტრალური ენა. უკაცრავად ჩვენთან სამი ენის სწავლება ხდება. არა, ჩვენთან ხუთი ენის სწავლება ხდება, როგორც აი ფრანგული, ინგლისური, იტალიური. სამწუხაროდ ნელელა უნდა დავასრულოთ ჩვენ, მაგრამ ერთი კითხვა მაინც ბოლო კითხვა, ანუ ასაკი რამდენად შეზღუდულია და მაშ 14 წლიდან ვიღებთ ჩვენ ახალგაზრდებს ყმაწვილებს და 94 წლამდე არის გახსნილი ეს ეს დაახლოებით კვირაში 3 დღიანი კვირაში 2 დღე არის 3 საათიანია, დიახ, და საშინაო დავალება არა გვაქვს. რაც ყველაზე მომხიბლავს. წითელი ბარათი ყველას ხვდება. ძალიან საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა ჩვენთვის. სიამოვნებით ესეთ ვიდეო გაკვეთილებსაც დავესწრებით. მე მგონი რომ მალე თქვენი მოსწავლე გავხდები მეც. სიამოვნებით, დილის. და მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მობრძანდით, რომ გამონახეთ ჩვენთან სასაუბროდ. ჩვენ გემშვიდობებით, ახლა კი უნდა გითხრათ რომ რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. ტრადიციულად გათამაშებით დაბრუნდებით, ასე რომ დარეკეთ ნომერზე 2:55 90 90. არ დაიზაროთ.